Kalta sa informatsio tsentrum a Gairos Kalta organizatsiastan ertat proektis khalebi tanastorobis mshvidobisa da ganvitarebistvis parklebshi erti panjris printsipit sakonsultatsio shekhvedrebi gamartes Tetrtsqaros munitsipalitetshi. Proektis parklebshi shekhvedrebi moeqo munitsipalitetshi mtskhovreb demnilebsa da konfliktis shedegad dazaralebul mosakhleobastan. Proekti khortsieldeba Gairos Kalta organizatsiis mier Kalta sa informatsio tsentrtan da Fond Tasostan partnerobit Norvegiis mtavrobis mkhardacherit. Proektis mizan Zulebit Kadat, Glebulic, Ompliptișe de Katazara, Lebulda, Eronulium, Tiresobebis, Kaltajukupevis, Samokalako, Sazogado, Bisadam, Taurobis, Mharda, Cerada, Matișe, Sazlablobebis, Gazlereba, Sakartveloši, Genderul, Tanastorobis, Kalta, Uplebebis, Dacius, Miznit. Dres, როგორც მოგახსენებათ, ჩატარდა 11 წყაროს მუნიციპალიტეტში, 11 წყაროს გამგეობის შენობაში, შეხვედრა ერთი ფანჯრის პრინციპით, ჩვენი ქალთა საინფორმაციო ცენტრის და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მონაწილეობით. Შეხვედრა საკმაოდ ემოციური იყო და საკმაოდ აქტიური. Ბენეფიციარები თითქმის სრულად იყვნენ წარმოდგენილები და მან თავად ისაუბრეს თავიანთ პრობლემებზე. Საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩაბმულები ასევე დენელთა სამმართველოდან, ministrodan, იმიტომ რომ უმრავლესობა кейსების მათ ეხებოდათ. Თუმცა ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც, როგორც აკრებულოს ასევე გამგეობის იყვნენ ჩართული. Შედეგებს რაც შეეხება, შედეგებს სავარაუდოდ გავიგებთ მხოლოდ შეხვედრის ჩატარების შემდეგ, მონიტორინგის ჩატარებისას, რასაც ყოველთვის ვახორციელებთ ასეთი შეხვედრების შემდეგ. Ვიმედოვნებთ, რომ ყველა ის დაპირება, ყველა ის გამოთქმული აზრი და პრობლემის გადაჭრის მეთოდი ისევე განხორციელდება, როგორც ამ შეხვედრაზე იყო ნათქვამი. Მოხდა ესეთი შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სამინისტრო დევნილთა სამინისტროს წარმომადგენლები შევხვდით. Საჭირბოროტო საკითხებზე, იმ საჭირბოროტო საკითხებზე თუ რა გვაწუხებს დევნილებს და ასევე მოსახლეობას, ძალიან კარგი იყო, ყველაფერი ჩამთავრდა კარგად. ძირითადად იმედია, რომ ყველაფერი მოხდება ისე, როგორც ხალხის თვინ იქნება სასარგებლო და საჭირო და კარგი იქნება, თუ ეს შეხვედრები კიდე და კიდე გაგრძელდება და ნამდვილად ერთმანეთს შევხვდებით და ერთმანეთთან თანამშრომლობა გვექნება. Ძალიან კარგი და კონსტრუქციული შეხვედრა იყო. Ნამდვილად საჭირბოროტ დევნილთა მიმართებაში საჭირბოროტ საკითხებზე იყო მსჯელობა. Კარგია, რომ ესეთი ხშირი შეხვედრები მოეწყოს და უშუალოდ მათთან ერთად მოხდეს აღნიშნული საკითხების განხილვა. Მიუხედავად იმისა, რომ დევნილებს გააჩნიათ სრული ინფორმაცია სამინისტროს მხრიდან, დევნილთა სამინისტროს მხრიდან არსებული სიტუაციებიდან გამომდინარე, თუ რა ხდება და რა კეთება მათთან მიმართებაში, მაინც მე როგორც ხედავ ეხლა დღევანდელი ჩვენი შეკრებიდან გამომდინარე, მათთან სრული ინფორმაცია მაინც ვერ აღწევს ასე თუ ისე. Ამიტომ კარგია, რომ ეს კომუნიკაციის სისტემა გაგრძელდეს და განიხილოს ის საკითხები და საჭირბოროტო კითხვები, დაისვას და გაეცას პასუხი, რაც დღესდღეობით აინტერესებს ჩვენ ზემოდან. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სპორტულ კლუბ Mia Force-ის წევრები ნიდერლანდების სამეფოში გამართული ევროპის ეროვნებათა ჩემპიონატიდან გამარჯვებულები დაბრუნდნენ საერთაშორისო საავტომობილო ფედერაციის ეგიდით. Გამართულ ევროპის ეროვნებათა ჩემპიონატზე ქართველმა ავტომობილელებმა დავით ქაჯაიამ პირველი, ხოლო კონსტანტინე კოლიაშვილმა მეორე ადგილი მოიპოვა. კლუბ Mia Force-ის მბრძოლელები ჩემპიონატის ყველა ეტაპზე ლიდერობდნენ. Sportsmenes Tbilisi-ს საერთაშორისო აეროპორტში Zurab Zubadalashvili-ს სააგენტოს სხვა ხელმძღვანელი პირები და თანამშრომლები დახვდნენ. Მათ სპორტსმენებს გამარჯვება მიულოცეს. Შინაგან საქმეთა სპორტული კლუბის წევრი დათა ქაჯაია ევროპის ჩემპიონის ტიტულის მფლობელი ზედიზედ მესამედ გახდა. Მესამედ გამართა ევროპის ჩემპიონატი ლეგენდების კლასში და წელს მესამედ ზედიზედ გავხდი გამარჯვებული. Ანუ ჩემი გამარჯვების გარდა მეორე ადგილზე გავიდა ჩემი თანაგუნდელი კოტე კოლიაშვილი. Ანუ მაქსიმალურ შედეგს მივაღწიეთ ქართველებმა ევროპაში. Რისთვისაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს და უშუალოდ მის ხელმძღვანელობას გვერდითი დგომისთვის და ყურადღებისთვის. Მინდა მიულოცო შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სპორტული კლუბის Mia Force-ის ავტომბოლელებს ლეგენდის კლასის ავტომობილებში ევროპის ჩემპიონატში გამარჯვება. უსურვო წარმატება შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო მათ გვერდში.
Shromit urtiertobebshi khalta diskriminatsiis shesakheb klevis shedegebma tskhatqo rom tsinasakhalshekurleboda sakhalshekurlebo urtiertobebshi khalta mimart diskriminatsiis shemtkhovebi khshiria. Rogorc Uchenanuashvili ganmartavs khortsinebis statusis mikhedit shesatslo ursulobis mshobiarobisa da bavshis movlis shveblebisgan tavis asarideblat khals dasakmebaze uarseubnebian an samsakhurdian atavisupleben. Angarishi aseve saoparia samsakhurshi seksualuri shevitroebis shemtkhovebze, tumtsa sakhalkho damtsvelis tkvit mskavsak ხებზე რეაგირებისთვის შესაბამისი კანონმდებლობა და დეფინიციაც კი არ არსებობს. Შრომით ურთიერთობებში ქალთა დისკრიმინაციასთან დაკავშირებული პრობლემების კომენტირებისას მანინა კობახიძე აცხადებს, რომ შრომით კოდექსში გატარებული მნიშვნელოვანი ცვლილებების მიუხედავად პრობლემის მოსაგვარებლად საკანონმდებლო ორგანო სახალხო დამცველის რეკომენდაციებს აუცილებლად გაითვალისწინებს. Discriminatii sunt obiecte, de exemplu, calii am șeptuit, sau bariere sunt orsul obaze, sau bariere sunt șobiarobis, tabașis, moulis, șebulebis, bireba sunt dacă au șirebit. Zalia bi-au dat să crebeli, uar sam bob, sam șebulebis, ca se mazia sa tot, a tavis pulebis, cal sam period, ci da, aseti pacte biaris, realul urat saheze, eseheba, როგორც საჯარო ისე არასაჯარო და კერძო სტრუქტურებს განსაკუთრებული სიტუაცია არის სწორედ კერძო სტრუქტურებში, სწორედ ამიტომაც რეკომენდაციები არის საკმაოდ მრავალმხრივი. Ჩვენ გვინდოდა რომ ეს რეკომენდაციები წარგვედგინა საზოგადოების სხვადასხვა ფენისთვის, რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის არის დიდი ნაწილი რეკომენდაციების, მაგრამ ასევე ნაწილი რეკომენდაციები სწორედ ეხება კომერციულ სტრუქტურებს, სადაც ეს პრობლემები უფრო სერიოზულად დგას. ის ცვლილებები, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ შარშან შრომის კოდექსში, სწორედ იმ მიზნით, რომ უფლებები ყოფილიყო შრომით ურთიერთობებში დაცული და მათ შორის ქალთა უფლებები, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. გარდა ამისა, იცით, რომ მაგალითად განცხადების იძულებით დაწერა, ანუ იძულება სამსახურის, ასე ვთქვათ, დატოვების შესახებ დასჯადი ქმედებაა და ამან პრინციპში საკანონმდებლო ბაზა საკმაოდ დახვეწა, თუმცა მეორე რა ხდება რეალურად პრაქტიკაში, რამდენად არის დაცული ქალთა შრომითი უფლებები და ხდებიან თუ არა ისინი დისკრიმინაციის მსხვერპლი, ჩვენ ამ ანგარიშს დღეს მოვისმენთ და რა თქმა უნდა გავიზიარებთ იმას, რაც შესაძლებელია იყოს შეცვლილი და გამოსწორებული სწორედ საკანონმდებლო ცვლილების დონეზე, თუ კი ეს საჭიროება არსებობს. Ქალთა მიმართ ძალადობის ყველა ფაქტი აუცილებლად უნდა გაშუქდეს, ასე ეხმაურება ინგა გრიგოლია ბოლო პერიოდში გახშირებულ ოჯახში ძალადობის ფაქტებს. ტელეწამყვანის თქმით, სახელმწიფომ ძალადობის მსხვერპლ ქალებზე უნდა იზრუნოს და მათ დასაცავად ყველაფერი გააკეთოს. ეკა მიშველაძის შეფასებით, პრობლემის გადაჭრის პროცესში სახელმწიფოსთან და საზოგადოებასთან ერთად მნიშვნელოვანია ეკლესიის როლი, რადგან მას მოსახლეობაზე საკმაოდ დიდი გავლენა აქვს. 20 ოქტომბერს ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ პრაიმტაიმმა კამპანია შეწყვიტა და იწყო, რომელსაც საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები შეუერთდნენ, მათ შორის ტელეწამყვანებიც. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში ქალების მიმართ ძალადობის არაერთი ფაქტი დაფიქსირდა. დაღუპულია 25 ქალი, ხშირ შემთხვევაში მოძალადეები ქმრები ან ყოფილი ქმრები არიან. მე პირადად მინდა შევთავაზო ყველა იმ ქალბატონს, რომლის უფლებებიც ილახება, რომელიც არის ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, რომ ჩემი ნებისმიერი გადაცემა ნებისმიერ ქალბატონს ამ ქვეყანაში, ეს იქნება თბილისში, თუ ეს იქნება ნებისმიერ სოფელში, სხვადასხვა რეგიონში, დაეთმობა. მე ყველა ქალს დაუთმობ ყოველთვის პირდაპირ ეთერს, რაც არ უნდა იყოს ჩემი მთავარი თემა. რაც შეიძლება მეტი გაშუქება უნდა ქონდეს ყველა იმ ფაქტს, რომელიც ჩვენთვის გახდება ცნობილი. იმიტომ რომ მამაკაცმა, რომელიც ძალადობს საკუთარ მეუღლეზე, ვეღარ გაბედოს სისასტიკე, იმიტომ რომ თუნდაც კანონის გამკაცრების გამო, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ მესამე მოსმენით მიიღო პარლამენტმა და ალბათ კიდე უფრო უნდა გამკაცრდეს კანონმდებლობა ამ თვალსაზრისით და რეგულაციები, ვეღარ გაბედონ ძალადობა საკუთარ მეუღლეებზე. ორი მილიონი ადამიანი, ანუ თითქმის ყოველი მეორე ჩვენს ქვეყანაში ღარიბია, აცხადებს პრემიერ-მინისტრი და ამბობს, რომ ხელისუფლება სიღარიბის დასაძლევად მუშაობს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ეკონომიკური პირობების გასაუმჯობესებლად ხელისუფლება სხვადასხვა სამთავრობო პროგრამებს ახორციელებს. პრემიერის თქმით, მათ სოფელი გაპარტახებული და მოსახლეობისგან დაცლილი, სოფლის მეურნეობა კი დანგრეული დახვდათ. ღარიბაშვილი ამბობს, რომ სიტუაციის რადიკალურად შეცვლისთვის ორი წლის მუშაობა საკმარისი არ არის და ამ კონტექსტში ოპონენტების კრიტიკა მისთვის მიუღებელია. აღნიშნული შესახებ, ირაკლი ღარიბაშვილმა სამთავრობო პროგრამის მიკრო და მცირე მეწარმეების ხელშეწყობა საქართველოში პრეზენტაციის შემდეგ განაცხადა. ორი მილიონი ადამიანი, ანუ თითქმის ყოველი მეორე ადამიანი არის ღარიბი ჩვენს ქვეყანაში.
Da, dacă zgamodian, cei care deu, opiri care spun salomet gândi, da, suebi su, zogat, umeta țara, tu, umeta, nu-i mai știa. Umple barum, canat schadon, umam or milion, hari, badamia, zratom, verușul, s-a găsit cu orice zaci. Da, mi s-a căzut, nebismirma, profesor, nebismirma, cuenze metat, sodnem, camustim, adamienma, efti magal tundac. Romil mi-a căutat, precedentii moi panus. Sad, aset în zimim, gomarovășim, opicuran. Pierze dandgargo, s-o uzelizaci. E sad, zgamuri, spui, sad, iluzia romesa, zucmian, musafleubas. Dar ideea e că șef, alt șef, tomași, ciun, ciun, musafleub. E sad, zgamuri, spui, magram, gamuri, spui, are fi, sad, ciun, da, uzat. Deci, ce uzlibili are fi, sad, ciun, sau urot. Anu, e sad, rom, ciun, gamuri, tot, sopis, mi-am pierzi, mi-am dat opinot, dar galavur, sopi. Provocațiul de destrucțiul Kmedeba ase și a pasat premier Mațhamet Octombers, mis Sahtan Momhtare incidenti. Irakli Haripașuli Ambobstrom Saham Tipom Scausi Pactepi Sahsa Kotat Izruneps, misive Kanmar Debit Sakartola și Mokala Keps Sakutari poziții Skamohatva Tavisupla Ceuzliet, Ond Kanonis Parklepsi. Mațhamet Octombers, premieristă Schorebel Sahtan, Pacho Ahalayes Mhardam Cerebma Akcija Gamartis, Matim Tkitsebit Ahalayes Akvesendak Aushrebit Sasamartlozezet Olamim Dinareops Akcis Monati Lepseda Gamle Lepsoris. Situația პირისპირება მოხდა, რომელიც ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. Სამართალდამცველებმა ხუთი პირი დააკავეს, მათ შორის ადვოკატი რომეო საჯაია და ტაბულას ფოტოგრაფი ალექსანდრე გიორგაძე. Შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით, მათ წვრილმა ხულიგნობასა და პოლიციისადმი წინააღმდეგობის გაწევა შეედებათ ბრალი. მსგავსი ფაქტები არის ყოველად დასაგმობი და მიუღებელი ჩვენ საზოგადოება, ჩვენ მათ სახელმწიფო და სახელმწიფო არ დაუშვებს მსგავსი ტიპის პროვოკაციას და დესტრუქციულ ქმედებას. Ეს არის დედაქალაქი თბილისი, სადაც არ უნდა იყოს. იქნება სოფელი რაიონი. Ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ მოქალაქეების გარკვეულმა ჯგუფმა, რომელიც არის პირდაპირ გამოუწევად იქცევიან, ესე იგი დესტრუქციულად და პროვოკაციულად, შექმნან არეულობა და ქაოსი. გამოხატეს თავისუფლებაზე რა სიტყვა, ბატონო ირაკლი. იქ მაშხალების დანთება და ასე შემდეგ. Და რა სწავარია პოლიციას, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობას განუმარტო. 24 საათის განმავლობაში. Martat, mi-e vici, ram, zimeș romas, etc. titoul poliției. Poliția, zruca, hels, poliția, zahmartos, provocatori, destrucțiuli, zalis, cum ne vedeți, pe rune. E s-a risc o ulat dașjadi. Dacă ide vertical, ratcum, da, muuto de. Mătăliana, cine a zis, sam ministru, da, ministru, da, pira, procurator, procurator, mătăliana, trum, maximul rot, ga control. Ama Damianibis, provocațiul kmedeba. Da, vin sarun da ikosis, ik ne baiz, kartul ne baiz, sarun madgen, ik ne baiz, ni bismi ne spapartii sarun madgen, ni bismi ne kutul ne baiz. Ama nu știu, vara ak čuentus. E saris, sahim cipo, akaris, mokmendes, salim, kasri kanun ne bi, da, hoela unde da emorciu sam kanun ne bi.